დღეს იმყოფებით რუსთავის თეატრში და თეატრი ქმნის დროსთან მოგზაურობის თავეჭდილებას და თითქოს ახლა მინდა გადავიდეთ მეორე საუკუნე მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში, როცა უკვე მეორე მსოფლიო ომი იყო ახალი დამთავრებული და გოლდინგის ბუსთა ბატონის ნაწარმოებს შევეხოთ, სადაც კოლეჯის მოსწავლეები ხვდებიან კუნძულზე და იქ უკვე ვითარდება მოვლენები. ეს ბავშვები გადადიან აბსოლუტურად სხვა სამყაროში, სხვა სამყაროში ისინი იქმნებიან სხვა ადამიანებად. რატომ აირჩია მან ბავშვები? თითქოს უფრო ბუნებრივი იქნებოდა, თუ ჩვენ გავიგებდით, რომ ნუ ჩვეულებრივი ზრდასრული ადამიანები მოხვდებოდნენ კუნძულზე, ისინი იძულებული გახდნენ, რომ ჩაედინათ მკვლელობა, შემდეგ ებრძოლათ სიცოცხლის და ასე შემდეგ. მაგრამ ყველაფერი უფრო ამძაფრებს შეგრძნებებს, როცა ამას კითხულობ ბავშვების მხრიდან, ბავშვების ფსიქიკაში ვიხედავით. ეს ბავშვები, ანუ განასახიერებენ სამყაროს, კუნძულზე ცხოვრობენ, რომელიც არის დედამიწის მოდელი და ყველაფერი ახასიათებს ამ კუნძულს ის, რაც შეიძლება ახასიათებდეს დედამიწას. საზოგადოებრივი წყობა, არსებობს ტირანია, დემოკრატია, აგრეთვე დედამიწელი ადამიანების მსგავსად ისინიც მართავენ შეკრებებს, იღებენ გადაწყვეტილებებს, ეხალისებად გადაწყვეტილებების მიღება, მაგრამ სისრულეში მოყვანა ზოგჯერ უჭირთ. გოლდინგის ეს ბუსთა ბატონი არის მიკროსამყარო, არის მიკრომოდელი, არის იმ სოფლიოში, რომელშიც ჩვენ ცხოვრობ და სწორედ მისი დამახასიათებელი არის ის საზოგადოება და საზოგადოებრივი წყობა, როგორც სოფო მაღნიშნა და რა თქმა უნდა ისიც არ არსებობს რელიგიის გარეშე. თავად ეს სახელწოდებაც გოლდინგის ბუსთა ბატონი დაკავშირებულია რელიგიასთან. თავად ეს სახელწოდება ძველ ებრაულიდან არის ნათარგმნი, სადაც ის შემდეგნაირად ჟღერს: ველზეველი, და როგორც ჩვენთვის ცნობილია და ვიცით, ახალ აღქმაში ეს არის ერთ-ერთი სახელი დემონთა მეუფის. ვინ პოულობს, ვინ მიდის ეშმაკის სახესთან, თუ არა საიმონი? საიმონი, რომელიც არის ფილოსოფოსი, რომელიც არის განმარტოვების მოყვარული და შეიძლება ითქვას ის ადის მთაზე, ისევე როგორც პარალელს ვავლებ ისევ ქრისტესთან, როგორც ჩვენ აღნიშნე, ისევე როგორც ქრისტე განმარტოვებას ეძებს უდაბნოში და ისიც ისევე ისეთივე ჭეშმარიტების მაძიებელია, როგორც ქრისტე და იმავე ხალხის მიერ არის ტანჯული, ვის ხსნასაც ცდილობდა. როდესაც მიდიან კუნძულის დასაზვერად, სხვები ხედავენ უბრალოდ კუნძულს, რომელიც არ არის ლამაზი და არ გამოირჩევა არაფრით. საიმონი აკვირდება კვირტებს და იძახის სანთლებივით კვირტებია. თავიდანვე იგრძნობა რაღაც მიდრეკილება სიწმინდისაკენ. როდესაც გამოდის, რომ როგორც ცხოვრებაში განსხვავებული ყოველთვის მსხვერპლად ეწირება, თქვა თავიღოთ ხელოვანი, ხო? ყოველთვის ხელოვანი გამოდის, რომ არის მსხვერპლი საზოგადოებრივთან მიმართებაში და საიმონიც როგორც ხელოვანი ისე ავიღოთ, მოხდა ამ კუნძულზე. აი თქვა დავიღოთ, როდესაც დაძაბული სიტუაცია, ყველაზე მეტად ვინ არ გჭირდება, რომ პოეტი, იმიტომ რომ პოეტს მოიშორებ, მუსიკოსი ასე შემდეგ, იმიტომ რომ ადამიანებს ესეთ როგორ აქ თუ პირობებში არ ჭირდებათ ხელოვნება და მაღალი მატერიები, მათ ჭირდებათ საჭმელი, ცეცხლი, გადარჩენა. ახლა ჭეშმარიტება ხო ჭირდება? ჭეშმარიტება ჭირდება, მაგრამ როცა ხშია ჭეშმარიტება გავიწყდება. ჩვენ მანამდე სანამ გოლდინგის ბუსთა ბატონამდე მივიდოდით, გავიარეთ კრუზზე, ხო? კრუზზე აღმოჩნდა ცივილიზაცია, შექმნა კრუზამ კუნძულზე და უკვე ამ ცივილიზაციის გადმონაშთია ეს ბავშვები, რომლებიც უკვე ამ კუნძულზე იმყოფებიან. რეალურად კრუზო, რომელიც უფრო წინარე დროში ცხოვრობდა, უფრო კარგი ცივილიზაცია შექმნა რიან ბავშვებმა, ხო? მაგრამ ბავშვების ფსიქიკა რეალურად ფიქრობ, რომ ის, რაც იქ მოხდა კუნძულზე, ის, რომ ისინი ცეკვაში ჩაებნენ და ამას მოყვა შემდეგ საიმონის მსხვერპლი შეწირვა, იყო მეორე მსოფლიო ომის გადმონაშთი, ესე რომ ვთქვათ, და ის ყველაფერი, რაც გამოიარა მსოფლიო პირველი, მეორე მსოფლიო ომი, აისახა ამ ბავშვების ფსიქოლოგიაზე. მათ იციან რა არის სწორი საქციელი, რა არასწორი, მაგრამ მათ ცოდვებს იქ არავინ განსჯის და შეუძლიათ ისე მოიქცენ, როგორც თავად ჩაცვლიან საჭიროდ. ამიტომ ფიქრობენ წინასწარ, რა მოყვება მათ შედეგს. შენ ახსენე რობინზონ კრუზო, ხო? ჩემი აზრით, ვილიამ გოლდინგმა ბუსთა ბატონში, ასე ვთქვათ, დაშალა რობინზონ კრუზო, როგორც განანათლებების ეპოქის გმირი და ფაქტობრივად მისი შთამომავლებით დაანაწევრა, ასე ვთქვათ. გოლდინგი ამბობს, რომ რობინზონ კრუზო რეალობაში არ არსებობს. შეუძლებელია იარსებოს რობინზონ კრუზო იმ სამყაროში, სადაც ხდება, ასე ვთქვათ, სისხლის ზღვა, სადაც არის ომები და ამიტომაც, ასე ვთქვათ, ჩემი აზრით, ეს სტერეოტიპი, რომ რობინზონ კრუზო როგორც განმანათლებლობის ეპოქის გმირი, ეს იდეალი, ანუ ვილიამ გოლდინგმა შეიძლება ვთქვას, რომ დღეს რა წარმოვიდგინეთ, რომ ჩვენ ავდექით და ანუ ეს, ანუ ხა კაი, ჩვენ ესე უფრო პატარა ბავშვები. აი ავდექით და მოხვდით კუნძულზე. ჩვენ რა უკეთესად მოვიქცევით? ჩვენ ანუ არ ვიქნებით ისე სასტიკები, თუ ანუ შე როგორ მეოვნება ხო? რა თქმა უნდა არა, იმიტომ ჩვენ ბავშვები, ანუ იგივე
ადამიანები ვართ, ხო? ისინი მოხვდნენ იმ გარემოში, სადაც მოახდინეს ამ ყველაფრის რეალიზება და აქ შემოდის რა იცი, წესებისგან და მორალისგან განთავისუფლება. ნიღბები, რომლებსაც იკეთებენ. იქ ეს ნიღაბი იყო როგორ სახის მოხატვა და წაწოტებული ჯოხები. ჩემი აზრით ეს კუნძული არის, ასე ვთქვათ, როგორც ანამ აღნიშნა მიკროსამყარო იმ სოფლიოსა და ზომი ხდება. რა განსხვავება იმ სოფლიოში რეალობასა და ასე ვთქვათ, ამ კუნძულზე არსებულ რეალობას შორის? არაფერი განსხვავება. იქაც ზომია, აქაც ზომია. ოღონდ განსხვავება ის არის, რომ ქარიან ბავშვები და ქარიან დიდები. ყველაფერი დაიწყოთ ცეცხლით, ხო, კუნძულზე. დაიწყოთ ცეცხლით და მთავრდება ცეცხლით და ანუ თუმიოთ, რატომ არის ცეცხლის აქცენტი? რატომ და რა აქვს, რომელიც დემოკრატიული სიმბოლო არის? თუ არის რაღაც გარსამყაროსთან კომუნიკაციის საშუალება, ბოლო შეიძლება იყოს სასჯელი სიმბოლო. ცეცხლი, რომელიც აუცილებლად უნდა მოხდეს, იმიტომ რომ შეუძლებელია ეს კონტროლი არსებობდეს. ეს არის სოდომი და გომორა, რომელიც აუცილებლად უნდა დაიწყოს. საბოლოოდ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს კონძული ერთგვარად ედემის ბაღს გვაგონებს და ედემის ბაღი შეიძლება გადაიქცეს ჩვეულებრივ სისხლიან ადგილად, თუ ადამიანში გაიღვიძებს ეს ბოროტება, რაც გარემოც გაიღვიძა ამ ბიჭებში და ეს მოხდა მეოცე საუკუნის მეორე ნახევარში, ისინი იყვნენ შენიღულები. დღესაც ადამიანები ბევრ ნიღაბს ვატარებთ, რა თქმა უნდა, და ახალ თეატრში ვართ, რომელიც ერთგვარად ამის განსახიერებაა, მაგრამ ეს ხელოვნებაც არის და ეს ბავშვები არიან ჩვენი ნაწილები, არ არიან რაღაცა ცალკე გომები, ჩვენში არსებობენ ისინი და გიმართ შეიძლება ჩვენ შეიძლება ეს ბავშვები ვიყოთ.